ინფორმაცია, ახალი ამბები, ახალი პრესა. დაიწყე ახალი დილა იმედით. დილის 7 საათიდან 12 საათამდე. ენერგიული, ცოცხალი, ინფორმაციული, ხალისიანი, შემეცნებითი, აქტიური, პოზიტიური, კონტაქტური, მრავალფეროვანი დილის არხი. რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით საინტერესო თემით. პირდაპირ ეთერში გვერდება საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორის მოადგილე მირიან ხოსიტაშვილი და მასთან ერთად ჩვენ ვისაუბრებთ იმ გამოცემების შესახებ, რომელიც მევენახეობასა და მეღვინეობას ეძღვნება. მოგესალმებით, ბატონო მირიან, პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ გვერდებით პირდაპირ ეთერში და მოდით ვისაუბროთ გურჯაანის ღვინის ფესტივალზე, სადაც მსურველებს შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ გაცნობოდნენ არამხოლოდ ამ გამოცემებს, არამედ კიდევ სხვა კოლექციას, რომელიც ეხება ღვინოს და ღვინის ეტიკეტს. მოგესალმებით, დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. რასაკვირველია, ძალიან საინტერესო ფესტივალი შედგა გურჯაანში, ღვინის ფესტივალი. ეს უკვე ტრადიციულ ფესტივალად იქცა და ამ თვალსაზრისით ჩვენც უკვე ეროვნული ბიბლიოთეკა ჩავერთეთ ამ ნაწილში და, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ძალიან საინტერესო გამოფენა გამოგვივიდა და ძალიან ბევრი დამთვალიერებელი და დაინტერესებულმა პირმა ნახა ჩვენი გამოფენა, დაათვალიერა და სამომავლოდაც დავიწყეთ გარკვეულწილად უკვე მზადება სხვა ამ ტიპის ფესტივალებზე, რომ მოვაწყოთ გამოფენები. ესე იგი, დავიწყოთ მოდით იმ უნიკალური ეტიკეტების შესახებ საუბრით, რომლის ნახვის შესაძლებლობა, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, ამჯერად ჰქონდათ გურჯაანში, მაგრამ ისე ჩვენ მსმენელებს, რომ მივაწოდოთ ინფორმაცია, სად შეუძლიათ ნახონ, რა არის, რა კოლექციას ინახავს საქართველოს ევროპარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა? Yeah, ესე იგი, გამოფენაზე იყო წარმოდგენილი მცირე ნაწილი ეტიკეტებისა, ისტორიული ეტიკეტებისა, რომელიც უკავშირდება ღვინოს. მაგრამ რეალურად ჩვენ საკმაოდ დიდ ბაზას ვფლობთ ამ თვალსაზრისით, რომლის უდიდესი ნაწილი გაციფრებულია და ჩვენ ეროვნული ბიბლიოთეკის ვებგვერდზე არის განთავსებული. მოგეხსენებათ, რომ ღვინის ეტიკეტებიც არის ისტორიის ნაწილი და ჩვენთვის, ქართველებისთვის, მეღვინეობა, მევენახეობა არის ერთ-ერთი წამყვანი დარგი, მოგეხსენება, და ჩვენ ვცდილობთ, რომ ამ თვალსაზრისითაც ვიაქტიუროთ გამოცემები ახსენეთ და გამოცემებზე ცოტა მოგვიანებით გეტყვით მაგრამ. მაგრამ ახლა უნდა იქნა თვითონ ეტიკეტები დაკავშირებული. თავისთავად ცხადია, რომ ამის შეგროვება, გაციფრება და მომავალი თაობისთვის შენახვა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ გარკვეულწილად თვალი გადავალოთ ქრონოლოგიას, როგორ ვითარდებოდა ეს დარგი ჩვენს ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს 19 საუკუნის ეტიკეტები შენახული და დიდი ნაწილი, რა თქმა უნდა, 20 საუკუნის. როგორ ვითარდებოდა, რა მოცემულობები იყო, რა იცვლება თვითონ ეტიკეტზე, მახასიათებლები, თქვათ, ღვინის შესახებ ინფორმაცია. აქ არის კიდე ძალიან საინტერესო დიზაინს აწყობა და თვითონ აი დიზაინი როგორ იცვლება. თავისთავად ეს ეტიკეტი სარეკლამო ფუნქციასაც შეიცავს და აი რა ტიპის რეკლამა იყო თუნდაც სამშობლოთა პერიოდში და დღესაც, ამის აღქმა და შერჩევა არის ძალიან საინტერესო. და თავად ის ხალხი, ვინც დაინტერესებული არის, ესე იგი, ამ დარგის შესწავლა და თავად მეღვინეებისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მათ რეალურად საქმეს გაუადვილეთ და დაკვირვების შედეგად შეიძლება უკეთესი იდეებიც კი მოუვიდეთ სამომავლოდ ამ თვალსაზრისით. აქ არის ეტიკეტები, რომელიც უცხოენოვანია ქართული ღვინის, ანუ ექსპორტზე გატანის თვალსაზრისით, რომელიც ღვინის ექსპორტზე გადიოდა, და ასევე ეტიკეტები, რომელიც ქართული ბაზრისთვის იყო განკუთვნილი. ერთი და მეორეც დიდ ისტორიას ატარებს თავისთავად და ამის შენახვა და ეს პრაქტიკულად ერთადერთი ორგანიზაცია ვართ, თუ არ ჩავთვლით კერძო კოლექციონერებს, რომელიც ჩვენ ამ ისტორიულ დოკუმენტებს ასე ვიტყოდი, ვინახავთ, ვაციფრებს და ასე ვთქვათ, მომავალ თაობაში გავავრცელებთ. ბატონო მირიან, როდესაც ჩვენ საუბრობთ ღვინის ეტიკეტზე, მოდით ვთქვათ, რა მნიშვნელობა აქვს, რა დატვირთვა აქვს თავად ამას.
ეს არ არის ხო მნიშვნელოვანია რომ ხდება ღვინის წარდგენა ხო და როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ მნიშვნელოვან დატვირთვას იძენს აი კიდე უფრო ნათელი რომ გავხადოთ რატომ არის მნიშვნელოვანი ვთქვათ აი მათი კოლექციის არსებობა და როგორ იცვლებოდა თქვენ აღნიშნეთ დროთა განმავლობაში აქვე გკითხავთ როგორ იცვლებოდა ფორმა და შინაარსი მე-19 საუკუნიდან თარიღდება თქვენ ახსენეთ ღვინის ეტიკეტები და დასამახსოვრებელი უძველესი ან რომელიმე ეტიკეტის შესახებ რომ მოგვიყვეთ უფრო დეტალურად კი როგორც აღნიშნეთ ესე იგი ეს არის ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი პრაქტიკულად იმ ღვინის შესახებ გვიყვება და გვაძლევს ინფორმაციას სიტუაციური ეტიკეტი რომელიც ესე იგი იქ არის ჩამოსხმული პრაქტიკული მახასიათებლები და ასე თქვა სულოს ვინც დაინტერესებული არის ამ ღვინით მაქსიმალურად უნდა აძლევდეს ინფორმაციას ამ თვალსაზრისით ჩვენთვის ყველა საინტერესო რასაკვირველია მაგრამ ერთ-ერთი გამორჩეული არის მაგალითად აი მე-19 საუკუნის ბოლო პერიოდის ღვინის ეტიკეტები რომელიც აქტიურად შედის მათ შორის როდესაც გერმანელები ცხოვრობდნენ საქართველოში ისინი ღვინოს აწარმოებდნენ და ექსპორტზე გაჰქონდათ და კასრის ჩვენგან განსხვავებით ჩვენ თუ ქვევრში ვაძველებდით ღვინოს ისინი მუხის კასრებში აძველებდნენ და ერთ-ერთი მათგანი ძალიან საინტერესო არის გერმანელების მიერ მომზადებული ღვინო რომელიც ბოთლებში ჩამოისხა და ეტიკეტი გაკრეს სადაც დახასიათებულია რომ ქართულ მიწაზე მოყვანული გერმანული სტილით დაყენებული ღვინო ეს იყო რომელიც იყო წარწერა ამ ეტიკეტზე ძალიან საინტერესოა მათი მიდგომა იმ თვალსაზრისით რომ აი ქართული ღვინო და ვაზი და როგორ გერმანული ტექნოლოგიით როგორ გადაამუშავეს და ევროპაში გაიტანეს საექსპორტოდ ესეც ერთ-ერთი საინტერესო ამბავი იყო თანამედროვე ეტაპზე უკვე ჩნდება სხვადასხვა ნაისახლობის ეტიკეტები და ძირითადად რასაც ჩვენ ვაკვირდებით იყენებენ ცნობილი ქართველი მხატვრების ფოტოებს და ყველაზე პოპულარული არის ფიროსმანის ნახატების სხვად გამოყენება ეტიკეტში და სხვადასხვა დასახელების ღვინოების ჩამოსხმა და ესეც რა თქმა უნდა არის უაღრესად საინტერესო ამ თვალსაზრისით ერთგვარი სარეკლამო სლოგანებიც თუ ჩნდება სარეკლამო ამბავია სარეკლამო ლოგოტიპია და ნუ რეკლამა პირველ რიგში იმიტომ რომ ამ სურველი ვინც თქვა ამ ღვინოს შეიძლება პირველ რიგში ეტიკეტმა უნდა მოხიბლოს და იქ და ინფორმაცია მან აქედანი მაქსიმალური ინფორმაცია უნდა აიღოს ღვინის მახასიათებლების შესახებ რა ტიპის ღვინოა როგორია და ასე შემდეგ და რაც უფრო გემოვნებიანად გაკეთებული ეტიკეტია ის უფრო მიმზიდველია ასე ვთქვათ შემძენისთვის და მსურველისთვის და ამ თვალსაზრისითაც საკმაოდ დიდი კონკურენცია რეალურად ქართულ ბაზარზე იმიტომ რომ ბევრი დიზაინერი მუშაობს ჩვენი ინფორმაციით ასეთი ეტიკეტების აწყობაზე რომელიც მეორე ღვინის კომპანიებს და კერძონ მცირე მარნებს თუ ის კომპანიებს უკვე კომპანიები იყენებენ საკუთარი პროდუქციის სარეკლამოდ საქართველოში და მის საზღვრებს გარეთ. აი სწორედ ამიტომ არის ეს ყველაფერი მნიშვნელოვანი. ასევე თქვენ ახსენეთ რომ ჩვენ ქონდა გამოფენაზე წარმოდგენილი ასე ვთქვათ მასალა ციგნები რომელიც ჩვენი გამოცემებია მეღვინეობა მევენახეობის შესახებ. თავიდანვე უნდა ითქვას რომ და ჩვენს მსმენელს და მაყურებელს გავაცნოთ რომ ესე იგი ეროვნულ ბიბლიოთეკას აქვს ღვინის დარბაზი რომელიც გულისხმობს სამკითხველო დარბაზს და ამ დარბაზში ჩვენს ადმინისტრაციულ კორპუსში ეგრეთ წოდებულ მესამე კორპუსში გუდიაშვილის 7 ნომერი არის ეს დარბაზი სადაც დარგით დაინტერესებულ საზოგადოებას შეუძლია გაეცნონ თანამედროვე ლიტერატურას ამ მიმართულებით და ასევე ძველი ისტორიული მასალები ციგნები არის განთავსებული სადაც მკითხველს შეუძლია ძალიან ბევრი ინფორმაცია გაიგოს მეღვინეობა მევენახეობის შესახებ მისი მოყვანის წესების მოვლის სხვა გამოცდილებების შესახებ და სწორედ ამ დარბაზის ეგიდით ბევრი საინტერესო ციგნი გაკეთდა და დღესაც კეთდება მათ შორის ერთ-ერთი ბოლო გამოცემა რომელიც გვაქვს არის ქვევრის ღვინის დაყენების ტრადიციები საქართველოში და აი რა ტრადიციები იყო როგორ იკეთებოდა ქვევრის ღვინო როგორ აღენებდნენ ამ და რა ისტორიული პროცესები გაიარა და თვითონ ტექნოლოგიაც კი მოგეხსენებათ ქვევრის ღვინო იუნესკომ აღიარა არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის და უცხო მოყვანისა და დაყენების უცხოეთი გზა ასე აღიარა და სწორედ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ხელი შევუწყოთ შეიძლება ვიმეს ადრე გაუწეს რაშოში ეროვნული ბიბლიოთეკა ვაზი და ღვინო მაგრამ რეალურად ჩვენი მიზანი არის რომ ის რაც ჩვენ ვითეთ ჩვენი ქვეყანა ამ
ამაყობს და ჩვენ ისტორიულ მემკვიდრეობას ხას უსვამს, რომ საუკუნეების მანძილზე ვაზიცა და ღვინოც იყო ჩვენი უდიდესი კულტურის ნაწილი, სწორედ ამ თვალსაზრისით საგანმანათლებლო მიმართულებით არ ვაკლებთ მცდელობებს. Სწორედ ამ დარბაზში გარდა სამკითხველოსი ატარდება ხოლმე ხშირად ღონისძიებები, მოდიან მეღვინეები, დარგის სპეციალისტები და დამწყებ მეღვინეებს ტრენინგებს უტარებენ. Არის შეხვედრები, საჯარო ლექციები ამ მიმართულებით და ერთმანეთს გამოცდილებას უზიარებს. Ჩვენი მიზანი ისიც არის, რომ დამწყებ ადამიანებს და მათ შორის ძალიან ბევრი ახალგაზრდა ხელი შეუწყოთ ცნობიერების ამაღლებაში და საშუალება მივცეთ, რომ არსებობდეს ქვეყანაში სივრცე, სადაც ამ მიმართულებით იქნება აქტიური მუშაობა, თუნდაც საგანმანათლებლო თვალსაზრისით. იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ახლა მსოფლიოში დიდი კონკურენციაა თუნდაც ამ მიმართულებით და ჩვენ როგორც ღვინის სამშობლოს ვალდებულები ვართ, რომ მოწოდების სიმაღლეზე ვიყოთ და ასევე არ მოვაკლოთ დიდი ინფორმაცია ჩვენს დაინტერესებულ საზოგადოებას. ბატონიდან, ეს არის ძირითადად ახალი გამოცემები თუ ეროვნულ ბიბლიოთეკაში ასევე ინახება ძველი გამოცემები? ეროვნულ ბიბლიოთეკაში ინახება ძველი გამოცემები, ძალიან ბევრი ძველი საინტერესო გამოცემები, მათ შორის მე-19 საუკუნის, მე-20 საუკუნის პერიოდი და ასევე თანამედროვე. და არის კიდევ უცხოენოვანი გამოცემები სხვადასხვა ქვეყანაში, ნუ ფრანგული, მოგიხსენებათ საფრანგეთის სამყვანი ქვეყანა ამ თვალსაზრისით, მეღვინეობის, მევენახეობის თვალსაზრისით და უცხო ქვეყნების გამოცდილებასაც ვიზიარებს და ვაცნობთ ჩვენს მკითხველებს, ასე ვთქვათ. და რადგან ვახსენეთ მე-19 საუკუნის გამოცემები, აქვე სარგებლობ თქვენი ეთერით და მინდა დავაანონსო ერთი ძალიან საინტერესო ამბავი და ესე იგი ჩვენ მუშაობის დროს გავახედეთ და ქართულ პრესაში, მე-19 საუკუნის ქართულ პრესაში ძალიან ბევრი სტატია იყო მევენახეობა მეღვინეობასთან დაკავშირებით. იყო სტატიები რა მდგომარეობაა საქართველოში, თქვათ როგორ მოყავთ ტრადიციული ღვინოები, რა პრობლემებია, რა გამოწვევებია ევროპაში ამ თვალსაზრისით, რა ხდება. მე-19 საუკუნეში ინდუსტრიალიზაციასთან ერთად იწყება ძალიან ბევრი დაავადების გაჩენა, რომელმაც გამოიწვია ტრადიციული ქართული ჯიშების დაავადება, ანუ ბევრი ჯიში ამ თვალსაზრისით გადაშენდა. და სწორედ ამ მასალის გაცნობისას გადავწყვიტეთ, რომ ყველაფერს თავი მოუყაროთ. საინტერესოა, რომ არა მარტო ივერიაში, დროებაში და თქვა ცნობის ფურცელში იბეჭდებოდა ასეთი სტატიები, არამედ დარგობრივი ჟურნალ-გაზეთები იყო, ისეთი როგორიც იყო გუთნისდება, ისეთი როგორიც არის მეურნე, სადაც სოფლის მეურნეობის მიმართულებით იბეჭდებოდა ძალიან საინტერესო სტატიები და ამ სტატიებში იყო მათ შორის, აი როგორც ვთქვით, სხვა ქვეყნების გამოცდილებაც, მათ შორის ფალსიფიკაციის თემები, ღვინის ფალსიფიკაციაზე ბევრი სტატია იწერებოდა და თქვათ მოყვანის ახალი თანამედროვე წესები, რომელსაც თქვათ ფერმერებს აცნობდნენ, გლეხებს აცნობდნენ ან დიდ საწარმოებს, რომელიც მაშინ არსებობდა. სწორედ ამ ყველაფერს მოუყარეთ თავი, ერთ წიგნში გავაერთიანეთ, რომელსაც ერქმევა ვაზისა და ღვინის ამბები ქართული პრესის ფურცლებიდან და ძალიან საინტერესო სტატია. ეს სტატიებია და ეს წიგნი სულ მალე დაიბეჭდება და გავაცნობთ ფართო საზოგადოებას და არა მარტო მეღვინეობა მევენახეობისთვის არის საინტერესო, არამედ ჟურნალისტების თვალითაც იქნება, აი თქვენთვისაც საინტერესო, რომ თქვათ ამ მიმართულებით მე-19 საუკუნეში ქართული ჟურნალისტიკა რა დონეზე იყო, როგორ თქვათ ემსახურებოდა დარგის განვითარებას. ან კრიტიკული სტატიები საკმაოდ ბევრი აკრიტიკებენ წარმოებლებს, რეალიზატორებს და აი გადავხედოთ პრაქტიკულად ჩვენი ქვეყნის ისტორიის ის ნაწილი გახდება ცნობილი, რაც თქვათ აი ამ წარმოებას შეეხება მეღვინეობის თვალსაზრისით. აი ერთი სტატია და ამით დავასრულო ჩვენი საუბარი და გელოდებით სტუდიაში, რა თქმა უნდა, ახალი გამოცემით. აი თქვათ ერთი მასალა, რომელიც ყველაზე მეტად დაგამახსოვრდათ. ძალიან ბევრი საინტერესო მასალა. ის მის არა უნდა გავაკეთოთ მნიშვნელოვანი არის ის მაგალითად ის, რომ ერთ-ერთ სტატიაში მეურნეში არის გავრცელებული, რომ მარტო ჩვენთან კი არ არის ფალსიფიკაცია, არამედ აგერ გერმანიაში სულ ცოტა ხნის წინ აღმოჩნდა 25 ტონა ღვინოში, ესე იგი სპირტის შემცველობა იმდენად მაღალი იყო, რომ ყურძენი ნახევარზე ნაკლებიც არ გამოუყენებიათო. ანუ გერმანიაში აღმოჩენილ ფალსიფიკაციას, ანუ ღვინის გაყალბებას
ამბების ამბავს ქართული პრესა ეხმაურება და ნუ დიდი დანანებით ამბობენ რომ ესეთივე ფაქტები ქართულმა მეღვინეებმა არ უნდა გაიმეორონ და აი ძალიან საინტერესო სტატია ვრცელი სტატია უბრალოდ ვითვალისწინებ ეთერს და მოკლედ ყვები ამ ამბავს თუმცა გარდა ამისა არის მათ შორის რეკლამები ღვინის მაღაზიების შესახებ შეხვდებით უამრავ რეკლამას სადაც თქვა თბილისში თელავში და სხვა ქალაქებში გაიხსნება ახალ-ახალი ღვინის მაღაზიები და რეკლამას უწევენ თუ რა კარგი ღვინოა როგორ კარგად მოემსახურებიან და როგორი სანდო სივრცეებია შექმნილი კარგი ღვინის დაგემოვნების მსურველთათვის ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. როგორც უკვე გითხარით, გელოდებით ახალი გამოცემით ჩვენთან სტუდიაში და შევახსენებ ჩვენს მენელებს, რომ პირდაპირ ეთერში გვერდებოდა მირიან ხოსიტაშვილი, საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის გენერალური დირექტორის მოადგილე.